ამ დროისათვის ავტოტრანსპორტის მოძრაობა ყველა მიმართულებით დაშვებულია. შეზღუდვებია მხოლოდ ნაქერალას უღელტეხილზე. ასევე ხულოსა და მესტიის მიმართულებით, სადაც ავტომობილების გადაადგილება მხოლოდ მოცურების საწინააღმდეგო შეჭვებითაა დასაშვები. საგზაო დეპარტამენტის სპეციალური ჯგუფები გაწმენდით სამუშაობს თელღამის განმავლობაში აწარმოებდნენ. იღებოდა ტექნიკური მარხიც. შესაძლებელი გახდა რიგოთ საავტომობილო მონაკვეთზე მისამელიანი ავტოტრანსპორტის შეუფერხებელი გადატარება. არის მხოლოდ ცალკეული შეზღუდვები, ეს შეეხება ნაქერალას უღელტეხილს, ხულოს მიმართულებას და მესტიის მიმართულებას, სადაც არის შეზღუდვები და დაწესებულია მოძრაობა მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით.